Ama soba şişe bindi de. Սենա միստիկ ուրի նոմրիս մոլոդ ինշիա։ Նիջի էրջի նատըն խիլուելի սիլվա խիթարի շույլի մովիտա։ Հեվար խիթարի շույլի սիլվա, թվիլի սելի, ագավի զարդեր, ագդավի բադե, սեց ինասար մետ ուելի բադե, նատել խիվելի դեմ ուրնալու Հավիս կիվելի բերավիցիրով, ներվի ուլի սիստեմուս կարգատ կուրնալով, նեխա մետ կույլից մոգաշորով տպրանը, իորետ հղլա մոդիան խալխիրա, ունդատ մոմավալի գայգոն, վեղ ունի մոմավալի խանարիան չակետելի, գոգովեպի, են გამარჯობა. გაგვეცანით? მე ვარ ექსტრასენსი. პარაფსიქოლოგი და წინასწარ მეტყველი. სილვა ხითარიშვილი. აა, უნდა გვიწენასწარ მეტყოლოთ? რა უნდა არა. შენახული ნიფთის მონახვა. ანუ შეგიძლია დაკარგული ნიფთი იპოვოთ. მე ვარ წინასწარ მეტყველი საერთოდ. ეხა რა მოხდება თქვა ამის შედეგი, იცით? ანუ ჩვენ რას ვიტყვით კისი ანუ შემდეგ ტურში გადადიხართ თუ არ გადადიხართ, რო ვიცოდეთ. მე არ გადავალ, არა. რატო? აბა, რას ხედავ კიდე ესე თქვა? ვისკი არა. გამოუვა თუ არა, ქალბატონ? ეს რას ხედავ? გამოუვა თუ არა? ძალიან უცნაურია ღმერთო. აი რო გადახვიდეთ მე და რო გადავიდე შობია, კაია მე. ნაცი თქვენ უფრო წინასწარ მეტყველი ხართ ვიდრე მე. ვიღაცას ეძახის, ვის ვიღაცას იხმობს. აა, იკა. იკას ეძახის და რატო ეძახის? რა წყვები ხნებო? არ ვიცი. რა უნდა დავალოთ და რა უნდა ვიპოვოთ, ეს მაინტერესებს. ნუ შეხოვოთ ვიღაცას. იკა. ბატონო? არ არის ბეჭედი არა, გაგდადეთ იმას. აი ხათო. მე ბეჭედიო და ეხა. ვალდიკოს არ უკეთია ბეჭედი. არა. ბეჭედი, მე მაქვს ბეჭედი. აი ბეჭედი. და დადე, მაგრამ არ დამანახო. არ დაან. რომელიღაცა ფუტში უნდა დამ. აბა ჩვენ დავინახოთ მაშინ. აი მე არ იხთება. მოგეხმაროთ იკა? ვალდიკო მიეხმარა. იხთება. არ იხდება იმ კარგი გამოსაიყა ყოჩა თავი იღბლიან ბორბაში მგონი ეგ რო შემოაფთხოვი აი როგორც იყო ისე არის აჰა ნიფტი დამალულია საოცარი იქნება რომ არც ერთ შე არ იყოს. გახსენი. ეხო გითხარი ა ვერ გავაკეთე. გამოდო ნოსილვა. მე ვარი თქვენი წინასწარ მეწყვლება მარცხდება. მე ვაფოპარო, სამწუხაროდ. მე სამწუხაროდ. სამი არა. სამწუხაროდ ექსტრასენს ინტუიცია მომტყუნა. Это не мой проблем. მე ვარ კურნალი, მე ვარ წინასწარ მე ნათერხემერი და ყველაზე კარგად ვიცი ყველაფერს. ვიპო ვით ნიჭი ერთ მაგარს წელს. ერთი პატარა გოგონა მომწონს მარტო ეხლა ალბათ შემოვა ეგა. აჰა. ეს კაი გოგოა. გასაგებია. საინტერესოა ვინი გულისხმა ქალბატონმა სილვამ. სცენაზე გასასვლელად პატარა გოგონა ლენკა ზვიადაზე ემზადება.